გამარჯობა ეთერშია დღის ამბები 4-ზე ვაგრძელებთ გამოშვებას მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე მარკეტინგული ხერხი ამოფარება თარიღებზე ისტორიის გადაწერის მცდელობა წინასაარჩევნო სტრატეგია თვითკრიტიკის გარეშე ოპონენტების და საექსპერტო წრეების შეფასება ივანიშვილის წერილზე პატრიოტიზმით სავსე სიღრმისეული ანალიზი ასე აფასებენ თანაგუნდელები პარტიის ლიდერის წერილს პარლამენტის თავმჯდომარე ფიქრობს რომ რადიკალიზაციის მცდელობა აწყობთ იმ ძალებს, რომლებსაც სურთრევანში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ საზოგადოებაში იყოს უზრუნველყოფილი ერთიანობა და ერთსულოვნება ეთანხმება ივანიშვილის წერილის პათოსს ირაკლი კობახიძე. ბიძინა ივანიშვილის წერილზე რეაქციები იქნება ილუსტრაცია ვის ეხება წერილი, სამშობლოს სიყვარულისა და დაპირისპირების ნაწილშია უმრავლესობის ლიდერის არჩილ თალაკვაძის მოსაზრება. გიევოლსკი მიიჩნევს, რომ ივანიშვილის წერილი უახლოესი ისტორიის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდის შეფასება. რეალურად პოლიტიკურ ბრძოლას შეეწირა ეროვნული ინტერესები, მაშინ როცა გაერთიანება გმართებდა, ამაზე წერს ივანიშვილი, ამბობს პარლამენტის ვიცე-სპიკერი. წერილები როგორც კომუნიკაციის ფორმა, ქართული ოცნების ლიდერი, ყოფილი პრემიერი და მილიარდერი ბიძინა ივანიშვილი მორიგ წერილს აქვეყნებს. მისი პირველი გამოჩენაც პოლიტიკაში წერილით დაიწყო და ის დროდადრო ამ ფორმით ურთიერთობს საზოგადოებასთან. წერილი კონკრეტულ თარიღს ეძღვნება, საუბრობს 9 აპრილის მნიშვნელობაზე, მისეულ აღქმაზე, როგორი იყო გზა 1989 წლიდან დღემდე, როგორ იმარჯვებდა ემოცია რაციონალიზმზე, წინა ხელისუფლების პერიოდზე, საუბრობს სააკაშვილზე, რომელსაც შინ-ნაზარდ დიქტატორს უწოდებს 2012 წლის მოცემულობაზე, დემოკრატიის ნასახის გარეშე ხმაგაგმენდილი მედიით, გადავსებული ციხეებით და აღმოსავლური ტირანიის ცინიკური მოდელით, ხელისუფლების გადაბარებაზე და საუბრობს რეალობაზე, რომელშიც მისი აზრით ევროპულ დემოკრატიას ვერ ეწევა ეკონომიკა. ეს მისი საყვარელი ფორმულაა, რომელზეც ადრეც ბევრჯერ უსაუბრია. წერილის დედა აზრი ასეთია, რომ წარსულში იყო ემოცია, ქაოსი, კორუფცია, დიქტატურა, რომ აწყვოში არის პროგრესი, მშვიდობა, არნახული ეკონომიკური ზრდა, ევროპული დემოკრატიის ზეიმით, ან უნდა გვახსოვდეს, რომ ერთბაშად არაფერი ხდება, რომ წინსვლას დრო და მოთმინება სჭირდება, რომ მოდით გავერთიანდეთ, ასეთია მისი შეთავაზება, რომ წარსული შეხსენების დრო არ არის. ჩვენ ვიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან, ისევ ივანიშვილის წერილის გარშემო, ჩვენი პირველი სტუმარია რატი იონათამიშვილი ქართული ოცნებიდან. ბატონ რატი, იმ პარტიის ლიდერის მხრიდან საუბარი, ნუ შევახსენებთ ერთმანეთ წარსულს, მოკლედ წარსულზე აღარ გვინდა მოკლედ საუბარი, რამდენად მისაღები ფორმულაა, მაშინ როდესაც თქვენი პარტიის პოლიტიკური სტრატეგია დიახაც აწყობილია თქვენი ოპონენტების წარსულის შეხსენებაზე. მოგესალმებით ქალბატონო დიანა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამ კითხვისთვის, ოღონდ თქვენის ნებართვით ვევითქვი, რომ ჩვენი სტრატეგია სულიად სხვა რაღაცა არის. ამ შემთხვევაში არის საქმის კეთება და რა ის რომ შევახსენოთ წარსული. კი, არის ხშირად ესეთი ნარატივიც, მაგრამ ეს არ არის ჩვენი მიზანი, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია და კაფიოდ ყვა განსაზღვრული ეს ხედვა, რომ ჩვენ უკეთესები შეგვიძლია მხოლოდ ვიყოთ იმის ხარჯზე, რომ გავაკეთოთ კარგი საქმეები, განურჩევლად იმისა, ადრე რა ხდებოდა და როგორ, ანუ შედარებისთვის კი არ არის ის, რომ ჩვენ ვართ მოტივირებულები პროგრესისკენ, არამედ ეს არის ჩვენი ვალდებულება და უმთავრესი პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის წინაშე და მეც დამეთანხმებით ალბათ რომ ძალიან არ მიყვარს და არასდროს ვთქვათ ვიხსენებ ხოლმე იმ თუნდაც ძალიან მძიმე წლებს, რომელიც თუნდაც ჩემთვის როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანისთვის იყო წინა ხელისუფლების პერიოდში, მაგრამ ზუსტად იმიტომ რომ ჩვენ დღეს უნდა მივიღოთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, დღეს ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენი მომავალი და აქედან გამომდინარე ეს მომავალი ზუსტად ამ ძლიერი და სწორი გადაწყვეტილებებზე უნდა იყოს დაფუძნებული და არა სხვა ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების წარსულის მუდმივ გამეორებაზე და ამ შემდეგ. ამას უფრო მეტად ცდილობენ ხოლმე მედია საშუალებები, ასევე ჩვენი ოპონენტები, რომ თითქოს ეს არის ჩვენი მიზანი, მაგრამ ნამდვილად გულწრფელად მინდა ყველა დებატში, ყველა ეს თქო დისკუსიის დროს საპარლამენტო გამოსვლებშიც მუდმივად შეახსენებთ წარსულს და სწორედ რომ ამუნათებთ, როგორც ივანიშვილის წერილშია, ამუნათებთ თქვენს ოპონენტებს. თქვენ ასევე საზოგადოებასაც ხშირად ახსენებთ წარსულს, ნაციონალური მოძრაობის, ანუ წინა ხელისუფლებას
და მიუთითებთ, ასე ვთქვათ, გზასაჩვენებთ, რომ არჩევანი მასკენ იქნება ძიმე წარსულში დაბრუნება. აი ეს არის თქვენი სტრატეგია. როცა ივანიშვილი საუბრობს, რომ აღარ არის დამუნათების და პოლიტიკური წარსულის მუდმივად შეხსენების დრო. ეს ნიშნავს თუ არა, რომ აი ამ დებატებშიც, დისკუსიაშიც, ოპონენტებთან ურთიერთობაშიც თქვენ სხვა რიტორიკას აირჩევთ. დიახ, მე ამას ვამბობდი, რომ წარსული არ არის ის სუბსტანცია, რომელიც ხელის ერთი მოსმით ქრება და აღარ არსებობს, ის ჩვენს მეხსიერებაში ილექება და ეს არის ის გამოცდილება, რომელიც უნდა იყოს ერთ-ერთი საყრდენი იმისთვის, რომ ჩვენ უკეთესი ხვალინდელი დღე შევქმნათ უკვე დღეს. ჩვენი მიზანის ყოველთვის ეს არის ხანდახან გარკვეული დებატები, როდესაც ვერ გავექცევით უბრალოდ ხოლმე ამ ხსენებას, მაგალითად, როდესაც ჩემს მაგალითზე კეთქვით ისე მე მგონი ყველაზე გულწრფელი ამ შემთხვევაში ვიქნები და რას გულისხმობ, როდესაც სამოქალაქო სექტორში ვიყავი და დღეს ვარ ხელისუფლებაში, ჩემი მოთხოვნები და პოზიციები რაც იყო უცვლელი დარჩა. და როდესაც აღარ ვიქნები ხელისუფლებაში, ეს პოზიციები და ღირებულებები ისევ უცვლელი დარჩება და ისევ ადამიანის უფლებები და ფოკუსირებულად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები იქნება ჩემი მთავარი მოტივატორი. უბრალოდ ხდება ხოლმე, რომ როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ სულიად სხვა პოზიცია ჰქონდათ, დღეს სულიად სხვა პოზიცია და ხანდახან დისკუსიაში შეიძლება ეს ელემენტები შემოვიდეს, მაგრამ ეს არის ერთი ელემენტი. ამ შემთხვევაში ამ საერთოდ თუ გავისწავლეთ. ხომ არ ფიქრობთ, რომ ვინაიდან ეს წერილი დამატებით განმარტებებს საჭიროებს, ასე ვფიქრობ, ხომ არ გგონიათ, რომ როდესაც საუბარია, რომ არ არის საჭირო პრინციპულობის ლოზუნგით საზოგადოების გახლეჩვა, თითის გაშვერა და პოლიტიკური წარსულის მუდმივად შეხსენება, აქ ნაციონალური მოძრაობა კი არა, დღეს ოცნების მხარეს გადმოსული სადაო წარსულის მქონე ადამიანები იგულისხმებიან, თუნდაც სასამართლო კორპუსის წევრები. ანუ ეს ოპონენტებზეა პოლიტიკურზე საუბარი თუ თქვენს წიაღში მოქცეულ სადაო წარსულის მქონე პერსონებზე. იქნებ თუ გაქვთ პასუხი ამ კითხვაზე გითხრათ. დიახ. კი, რა თქმა უნდა, მაქვს პირველ რიგში მინდა სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ ეს წერილი განმარტებებს არ საჭიროებს, უბრალოდ თქვენ მისვათ კითხვებს და მე ვალდებული ვარ, რომ თქვენს კითხვებს პატივიცე და გაგცეთ პასუხი და აქედან გამომდინარე ვსაუბრობთ. ანუ ჩათვალეთ, რომ ვიგულისხმე, რომ რაღაც დამატებითი გაგრძელება. კი, რა თქმა უნდა, ეს უკვე დადებითი, კი. ეს უკვე დადებითი მხარე არის ამ წერილისა, ჩვენ შეგვიძლია ამ წერილში წარმოქმნილ სხვადასხვა საკითხებზე ფართო დისპუტი მოვაწყოთ და ვისაუბროთ, ეს უკვე ძალიან პოზიტიურად მინდა შევაფასო. რაც შეეხება სამიზნეს, ჩვენი ნებისმიერი მსგავსი განცხადების და პარტიის თავმჯდომარის მიზანი ყოველთვის არის ადამიანი, ჩვენი საზოგადოება და ჩვენი საზოგადოების უკეთესობა. და ალბათ დამეთანხმები და თითოეული ჩვენთაგანი, ვინც თუნდაც ახლა თქვენს ეთერს უყურებს, ფიქრობს, რომ ქვეყნის პროგრესი ერთიანობის გარეშე არ არსებობს და ერთიანობას აქვს ის ძალა, რომელსაც მართლა ნებისმიერ პრობლემას, ნებისმიერ განსაცდელს შეუძლია გაუძლოს და გამარჯვების ისტორია შექმნას. ესეთი იყო ზუსტად 9 აპრილი, რომელსაც მე დღესაც ვერ ვიხსენებ აღელვების გარეშე, იმიტომ რომ ეს იყო ის გზა, რომელსაც მე ყოველდღიურად ჩემს ბავშვობაში სახლიდან სკოლამდე გავდიოდი და ვუყურებდი იმ ტალღას, იმ სულისკვეთებას, იმ მუხტს, რაც ტრიალებდა მაშინ რუსთაველის გამზირზე. მე მახსოვს პირველი მსვლელობა, რომელიც დაიწყო ივანე ჯავახიშვილის პირველი კორპუსიდან, უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან, რომელმაც ჩემს სკოლაში ჩაუვარა და მე ეს კადრები დღემდე არ ამონდის თვალიდან, როდესაც სტუდენტების, ვთქვათ, დიდ არმიას ვიტყოდი, ესე წინ მოუძღოდნენ მერაბ კოსტავა, ზვიად გამსახურდია და მუხრან მაჭავარიანი და დღესაც, როდესაც მახსენდება ეს ყველაფერი, მე კიდევ ერთხელ ვწმუნდები, რომ ჩემი ეროვნული იდეალები, ჩემი ეროვნული ღირებულებები მნიშვნელოვნად ჩამოყალიბდა ზუსტად ამ პერიოდში და მე ზუსტად აი ამ წერილში ძალიან კარგად იყო ნახსენები 9 აპრილის იდეალები, ამ იდეალის ერთგული რჩები, რომელსაც ვისთან გაერთიანებისკენ არის მოწოდება, ანუ თქვენ ერთმანეთთან ძალიან მარტივია ამაზე პასუხი, ეს გაერთიანება უნდა იყოს. აი, დაპირისპირებული მხარეები ყველანი ერთად რის გარშემო?
9 აპრილის მთავარი მუხტი და ამ გამარჯვების მთავარი საფუძველი იყო ზუსტად ის ერთობა, რაც ჩვენ საზოგადოებაში იყო და რის მსგავსით სამწუხაროდ იმის მერე მე ჩემს სამშობლოში აღარ მინახავს და მე მართლა ძალიან მენატრება ის ერთობა და ის მუხტი, რაც ჩვენ მაშინ ყველას გამოძრავებდა. მე თაობათა შორიდან დავიწყოთ თუ ქალისა და კაცისგან დავიწყოთ, აი ნებისმიერი მიმართულებით, მათ შორის ეროვნული უმცირესობებიდან თავისი შედეგი გამოიღო. ეხლა სხვა ამოცანები, სხვა ეპოქა და სხვა გამოწვევები არსებობს. ნებისმიერ ეპოქაში და ნებისმიერ გამოწვევაში ერთ-ერთი მთავარი ღირებულება, რაც შეება, ეს არის ერთიანობა საზოგადოების. ერთიანობა იმ ღირებულებებით, აი მაგალითად თქვენი და თინა ბოკუჩავას ერთიანობა ქვეყნის ასაშენებლად, აი იქნებ უფრო დავწვრილმანდ ცოტა, მაგრამ მე შემიძლია კი დავწვრილმანდეთ პირიქით, მე ვფიქრობ ზუსტად ის რომ მე გასაყოფი არავისთან არაფერი არ მაქვს ჩემი ქვეყნის წარმატების გარდა. სხვა ყველაფერი არის მეორე და მეათე ხარისხოვანი, როგორი დაძაბული პოლიტიკური დღის წესრიგიც არ უნდა გქონდეს, როგორი აზრთა სხვადასხვაობაც არ უნდა იყოს, როგორი დაპირისპირებული პოლიტიკური პლატფორმებიც არ უნდა გქონდეს. ჩვენ ერთ ამაზე უნდა შევთანხმდეთ, ხო, რომ არის ღირებულება, რაც არის პირველ რიგში ადამიანის უფლებები და თავისუფლებები, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და მე დავამატებდი ამას ჩვენი ქვეყნის ის გეზი, რომელიც ჩვენ კონსტიტუციით გამოვამტკიცეთ, რაც ზუსტად დასავლეთისკენ სწრაფვას ნიშნავს, ეს არის ის ღირებულებები, რომელიც პირველ რიგში დაიბადა ზუსტად 9 აპრილს და ვისაც ეს ღირებულებები ამოძრავებს, ვინც ამ ღირებულებების ერთგულია ჩვენ საბოლოო ჯამში ნამდვილად ერთი მიზანი გვამოძრავებს ყველა, შეიძლება ჩვენი გზები იყოს სხვადასხვანაირი, ზოგის გზაზე უფრო მეტი განსაცდელი იყოს, ზოგის გზაზე უფრო ნაკლები პასუხისმგებლობა, მაგრამ საერთო ჯამში სადაც უნდა მივდიოდეთ არის ზუსტად ეს და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ამ ერთობის დეფიციტი დღეს ჩვენ საზოგადოებაში ნამდვილად არის. იმიტომ რომ გახსოვთ ხომ გავიხსენებ ქართულ კლასიკას, რომ პრობლემა გათითო-კაცებიდან იწყება და ზუსტად ეს არც ახალი პრობლემა არ არის სამწუხაროდ, არც გუშინ გაჩენილი პრობლემა არ არის. და კითხვა მაქვს ასეთი, რომელიც ეს კითხვა დავსვით თქვენი პარტიის სხვა წევრთან, ეს წერილი მოკლებულია თვითკრიტიკას, ისეც როგორიც მაგალითად იყო ვიდეო მიმართვის დროს მეორე ტურამდე ივანიშვილის, სადაც ის საუბრობდა როგორ დაცილდა ხელისუფლება საზოგადოებას და რომ ზოგიერთი მოხელეს ზრუნავს პირად კეთილდღეობაზე, რომ სიდუხჭირე არის გამოწვევა, რომ სამართლიანობა ვერ აღდგა. აი იმ მუხტსა და ამ წერილში მე პირდაპირ გეტყვით, რა თქმა უნდა, მე ბოლომდე ვერ დაგეთანხმებით ამაშიც და გეტყვით. აი სად დაინახეთ თქვენ თვითკრიტიკულობა ამ წერილში და მე დაგეთანხმებით. კი, ჩემთვის კრიტიკულობას ხედავ ზოგადად ეს ახალი არ არის და ამიტომ კიდევ უფრო თამამად დაგუწყელად გეტყვით ამას, ის რომ დღეს საზოგადოება არ არის ესეთი ერთიანი, როგორიც არის და ჩვენ მუდმივად ერთმანეთის გადაბრალებებზე, ესე თქვა, ვცდილობ ძალიან. ეს არის თვითკრიტიკულობა, საზოგადოებრივი პრობლემა. აი დავამთავრო, არ დამთავრებია, თული წინადადებით ვამბობ ძინის მერე უნდა ძირითადი წინადადება უნდა თქვა, ხო? მე ვფიქრობ, რომ თავარი პასუხისმგებლობა უნდა იყოს სწორედ ხელისუფლებამ იმაში, რომ საზოგადოება იყოს ერთიანი. რადგანაც ხელისუფლება არის უმთავრესი ამ პასუხისმგებლობის ტარების დროს. აქედან გამომდინარე, თუ დღეს ჩვენ საზოგადოებაში არ არის ერთიანი, ჩვენ უნდა საკუთარი თავიდან დავიწყოთ ამის ძიება. ჩვენ საკუთარი თავიდან უნდა ვეცადოთ ამ სიტუაციის გამოსწორებას და ისევ ამ წერილში მოყვანილ მერაბ კოსტავას ძალიან ცნობილ სიტყვებს გავიხსენებთ, ხო? კი, რომ ეროვნული მოძრაობა საკუთარი თავი კი არ უნდა მოხსოვდეს ეროვნულ მოძრაობაში, არამედ გვიყვარდეს და არა ჩვენი თავი ამ ეროვნული მოძრაობა უნდა გვიყვარდეს საკუთარ თავში. დიახ, ეს ვფიქრობ, რომ გენიალური სიტყვებია, რომელიც თითოეული ჩვენთაგანისთვის ცხოვრებისეულ კედოდ უნდა იყოს და თქვენ ეს წერილი დღეს გამოქვეყნების შემდეგ რატი თქვენ ამ წერილს დღეს გამოქვეყნების შემდეგ გაეცანით თუ პარტიის წევრებისთვის ბევრად ადრე იყო ხელმისაწვდომი? არა, მე ცხადია, ბევრი წერილი მაქვს და წერილი და მონოგრაფია, მაგრამ ამ წერილში არანაირი მონაწილეობა არა, სხვა რამე კითხეთ. მას შემდეგ რაც გამოქვეყნდა, გასაგებია. კი, დღეს გავეცანი, რა თქმა უნდა, გამოქვეყნების შემდეგ და ძალიან საინტერესო წასაკითხი იყო ჩემთვის და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ისეთი აქცენტია ასევე დასმული ამ წერილში თითოეული ჩვენთაგანისთვის მისი გაანალიზება, საინტერესო დასკვნების გამოტანის საფუძვლად უნდა. თქვენთვის გარკვეული საგზაო რუკაა ეს წერილი და მაინც დაუბრუნდები მთავარ შეკითხვას, ეს თქვათ
რა საიტკენ მიგაი ტეხილებზე იყო იქ საუბარი ეხა თქვენთვის რა გესგაჩვენებთ ეს წერილი თუ ის არის ქართული ოცნების რაღაც სამოქმედო გეგმასავით კეთილი დიახ მოდი პირდაპირ ამ წერილში რა არის საინტერესო ამ წერილში საინტერესო არის ის პირველ რიგში რომ არის ეს ვთქვათ გაანალიზება იმ წარსულის რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ჩვენმა ქვეყანამ გამოიარა ასევე საუბარი იმ პრობლემებზე რა პრობლემების დღეს გვაქვს ჩვენ და საბოლოოდ ასევე გადაჭრის გზებზე ანუ ფაქტობრივად ამ წერილმა ეს სამი ეს ვთქვათ სეგმენტი გააერთიანა თუ შეიძლება ესე ვთქვათ ამ სამის ვთქვათ სუბსტანციის ერთობაში მოყვანა უნახეთ იმიტომ რომ ერთის ხო ძალიან მნიშვნელოვანია გავაანალიზოთ ჩვენი წარსული და სწორი დასკვნები გამოვიტანოთ. მეორე ის ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორად და ადეკვატურად შევაფასოთ ის რეალობაში დღეს ჩვენ ცხოვრობთ და ასევე ჩვენი ვარდებულება არის რომ ვიფიქროთ სწორედ ამ ორი პუნქტის და ამ ორი საფეხურის საფუძველზე იმ მომავალზე რომელიც შეიძლება ჩვენ გვინდა და რომელიც ვფიქრობთ რომ უკეთესი იქნება ჩვენი შვილებისათვის. ამიტომ ეს არის მაღალი პასუხისმგებლობით გამსჭვალული წერილი მე პირველ რიგში ამას ვიტყვი და ძალიან მაღალი სახელმწიფოებრივი დიდი მადლობა. ეს არის ძალიან საინტერესო. ცხადია, ჩვენ ახლა არ უნდა ვიფიქროთ ის რომ ერთი წერილი შეიძლება იყოს თუნდაც საინტერესო და კარგი მთლიანად ჩვენი სტრატეგიის ნაწილი. ჩვენი სტრატეგიის ნაწილი არის, რა თქმა უნდა, ჩვენი საარჩევნო პროგრამა, ჩვენი სამთავრობო გეგმა და ჩვენ მივყვებით ამას იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნისთვის უკეთესი ხვალინდელი დღე უზრუნველყოთ. დიდი მადლობა, რატი იონათამიშვილი იყო ჩვენი სტუმარი ქართული ოცნებიდან, სერგი კაპანაძე ევროპული საქართველოდან იქნება ჩვენი შემდეგი სტუმარი. ბატონ სერგი, წერილი, რომელშიც დიდი ნაწილი სწორედ პოლიტიკური წარსულის შეხსენებას და კრიტიკას ეთმობა, სრულდება იმით, რომ აღარ გვინდა ერთმანეთის დამონათება, პოლიტიკური წარსულის მუდმივი შეხსენება. აი რა არის თქვენთვის რა ტიპის გზავნილია, იმიტომ რომ დამეთანხმებით, რომ ეს წერილი სახელისუფლებო მართველი პარტიისთვის გარკვეულ სამოქმედო წერილად იქცევა. აქედან გამომდინარე, მის მიმართ ინტერესი უფრო მეტია, ვიდრე შეიძლება ეს იყოს რიგითი პოლიტიკოსის წერილისადმი. ეს მე არ მესმოდა უბრალოდ წინა რესპონდენტის მოდა ესე თქვენს რომ სამოქმედო გეგმა არის ჩვენი. არა, ეს ჩემი შეკითხვა იყო ასეთი. ხომ არ არის რაღაც ამდაგვარი საგზაო რუკა ოცნების? ხო, მოკლედ მე არ გამიკვირდება რომ ქართული ოცნების დეპუტატებისგან ბიძინა ივანიშვილის ყველა წერილი, იმეილი, SMS-ი გაფიქრება და რაღაც აზრის გაჟღერება რომ არის მიჩნეული როგორც სამოქმედო გეგმა და რაღაც ძალიან დიადი და ძალიან მნიშვნელოვანი და დავაზუსტებ რომ ჩემი ინტერპრეტაცია იყო შეკითხვის ფორმულირება იყო ასე. ხო, გავიგე. ამიტომ რომ არ გამიკვირდება თუ ასე ჩათვლის დიდი ნაწილი უმრავლესობის რომელიც ერთხელ მარტო იმით არის დაკავებული ამ ბოლო ხნის განმავლობაში რომ რასაც ივანიშვილი იტყვის, რაც არ უნდა ცუდი იყოს, ისაც ივანიშვილი გააკეთოს, რაც არ უნდა ცუდი იყოს და ეს მე გააყრავს. ამიტომ დაკავებული. ეხლა ამაზეც ამიტომ არ გამიკვირდება თუ ეგეთ შეფასებები იქნება. მაგრამ თვითონ წერილს რაც შეეხება, გასაგებია ერთის მხრივ ბოლოს ესეთი ცალკმა მოწოდება, რომ მოდი დავანებოთ თავი ერთმანეთის დაყოფას წარსულის მიხედვით და წინ გავიხედოთ და ოღონდ წერილის სულისკვეთება ეგ კი არაა. წერილის სულისკვეთება სწორედ ის არის, რომ აი სხვები და ცუდები არიან და ჩვენ რა კარგები ვართ 2012 წელს თურმე 9 აპრილის მსგავსი რაღაცა მოხდა, როცა სპირსის რაღაც ხელისუფლება დამარცხდა და ყველაფერი წინაზე არის დაბრალება იმისა რა პრობლემები დღეს ქვეყანას გააჩნია და ისეთ როგორ არის საქმეებმა უნდა აჩვენოს ეს და არა სიტყვებმა და რადგან საქმეები ხო რა არის საქმეები არის პოლიტიკური ოპონენტების ციხეში ჩაყრა. საქმეები არის ძალადობის გამოყენება არჩევნების დროს. საქმეები არის ისეთი ეკონომიკური პოლიტიკის გატარება, მიუხედავად აბსოლუტურად საფუძვლიანი კრიტიკისა ოპოზიციის საზოგადოების მხრიდან, რომელიც პირიქით ქვეყანას აღარიბებს და უკან მიყავს. ეს არის ის რეალობა, რომელიც გვაქვს. საქმეები არის უკიდურესი პოლარიზაცია. ვინ გამოიწვია პოლარიზაცია ერთი ბოლო წლების განმავლობაში? 12-ში რომ ნაბიჯი წინ გადაიდგა, უდაოდ და წინა ხელისუფლებამ არჩევნები წააგო. ამაში მე ეჭვი არ მეყარება, ეს ნამდვილად უდაოდ კარგი ნაბიჯი იყო. ოღონდ ამას მე მოყვა უკიდურესი რადიკალიზაცია და პოლარიზაცია საზოგადოების პირველ რიგში ივანიშვილის გამო, მისი პირადი რიტორიკის გამო. მისი პასუხისმგებლობის სტილი ბატონი ღარიბაშვილის ეხლა რომელიც დააბრუნა. სერგი ზოგადად პოლიტიკური კლასის პასუხისმგებლობის წილი არის ხელისუფლების. ყოველთვის როცა ხდება ბუნებრივია ივანიშვილი იყო მკვებავი ამ რიტორიკის და მისი კონკრეტული წარმომადგენლება. რა თქმა უნდა, ივანიშვილის თაოსნობით მოხდა როგორც პოლიტიკური ოპონენტების დაჭერა და მთელი ეს დემონიზაციის კამპანია.
რომელიც დღემდე გრძელდება, არ დაგავიწყოთ ხალხმა, რომ პარლამენტში რეზოლუცია სერგი, არადა ივანიშვილს ბევრი საყვედურობს კოაბიტაციას, თითქოს ეს ივანიშვილმა მოიგონა და თანამშრომლობას კოაბიტაცია ივანიშვილს არ მოიგონია, კოაბიტაცია იყო კონსტიტუციური სხვა ჯგუფების მხრიდან ივანიშვილის მისამართით. რომ ის ზედმეტად ლოიალური იყო ნაციონალური პროგრამის მიამართ. რადიკალური. არა, ეგ არის კი ბატონო. ეგ არის მცირე ჯგუფი არის, რომელიც მაგ კუთხით როგორ არა მესმის და ეგ არის მცირე რადიკალური, თითქოს შოვინისტური ნაციონალისტური ჯგუფები, რომელსაც უფრო მეტი სისხლი უნდათ, ოღონ ეგ ჯგუფებიც იმიტომ არიან მაგ რიტორიკის, რომ სჯერათ, ზოგს ჯერა, ზოგს არ სჯერა, მაგრამ მიაშია პრაგმატულად, რომ ივანიშვილმა, რომელმაც ამ რიტორიკით მოიგო არჩევნები, აი ამ სიძულვილის, დაპირისპირების, დემონიზების, ტყუილების კამპანიით მოიგო არჩევნები და ამ ხალხსაც მიაშია, რომ იქნებ იმაზე უფრო მოძულე, იმაზე უფრო მაპოლარიზებელი თუ იქნებიან, რომ რაღაცა ხმები მიიღო. ეს არის ხო? ეს თამაშისაცები შექმნა ქართულმა ოცნებამ. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის მარტო 13 წლის, 14 წლის, 15 წლის რეალობა. დღემდე გრძელდება რამდენიმე თვის წინ იყო, ხო, აი ეხლა წელს იყო. რეზოლუცია გამოიტანეს პარლამენტში, დაგმეს წინასისხლიანი რეჟიმი. და ქართული პატრიოტთა ალიანსის რეზოლუცია იყო. სერგი ეს იყო პატრიოტთა αλიანსის რეზოლუცია, რომელსაც ოცნების მეინსტრიმში მყოფი ლიდერები მხარს არ უჭერდნენ, ფაქტი იყო. მეინსტრიმმა, რა თქმა უნდა, მეინსტრიმმა მხარი არ დაუჭირდა, მაგრამ ქართული ოცნების დეპუტატების ნაწილმა მხარი დაუჭირდა. ანუ ეს დისკუსია ისევე დისკუსია არის პარლამენტის ფარგლებში და ამის მკვლევარი უნებრივი არის ივანიშვილი. ამიტომ ეხლა ესე წერილით რაღაცა გზავნილის ბოლოში გამოდება, რომ ეს ყველაფერი უკან დავტოვოთ და წინ გავიხედოთ, მაგრამ მარტივი რაღაცა არის. მოდი ეს დავანებოთ ამას თავი და ეს არის სწორი ზოგადად, რომ დავანებოთ პოლარიზებას, გახლეჩვას და იყოს რეალური კონკურენცია პოლიტიკურ აზრებს შორის, რომ როგორ წავიყენოთ ქვეყანა წინ. ოღონდ პარალელურად ვერ იქნება ის, რომ იჭერ ოპოზიციის ლიდერს და სვამ ციხეში. მაშინ როცა იგივე დანაშაულზე სხვა ადამიანს ციხეში არ სვამ. პარალელურად ვერ იქნება ის, რომ გააქვს დემონიზების კამპანია სოციალურ მედიაში წინასაარჩევნოდ. პარალელურად ვერ იქნება ის, რომ არც ერთ ინიციატივას, რაც არ უნდა საღი იყოს ის ოპოზიციის მხრიდან, არც ერთს არ იზიარებს პარლამენტში მთელი 7 წლის განმავლობაში. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების 80 და 90% ამისი მომხრე არის და ეს არ გამოდის ესე რა, რომ ერთი წერილი რაღაცა შეცვალო, როცა ყველაფერს აკეთებს უბრალოდ საწინააღმდეგოს. კარგი, თქვენი აზრით რისთვის დაიწერა ეს წერილი? მორალურ ნაწილზე არაფერს აღარ ვამბობ. ეს კითხვა, რისთვის დაიწერა ეს წერილი? იმისთვის კიდევ ერთხელ სათქმელად, რომ ყველა წარსულში ყველანი იყვნენ რაღაც იქ ემოციური გადაწყვეტილებები იყო, რაციონალის მოკლებული, იქ რაღაც შინაზარდი დიქტატორი შევქმენით, იქ კორუფცია იყო, ყველგან იყო სუდი. დღეს არის მაქსიმალურად კარგად ვითარება, დემოკრატია ყვავის, მშვიდობა არის და სტაბილურობა ეს როგორც მონაპოვარი და მოკეთ დღეს ყველაფერი კარგადაა და თუ რამე არ ყოფნით, ცოტა მოთმინება იქონიათ, იმიტომ რომ ჩემს ბავშვობაში ერთი გამონათქვამი იყო ესეთი, მოსკოვი ერთ დღეს არ აშენებულა, რაღაც ამდაგვარი სულისკვეთება, რომ უცებ არ არის, ვთქვათ, წინსვლა. აი ამის სათქმელად თუ კიდევ რაღაც დამატებითი, რაღაც პოლიტიკური გზავნილია. აი წერილის დაწერის მიზანი რა იყო? იმიტომ რომ ზოგი ჩემი სტუმარი ამბობს, რომ რაღაც თარიღები, როგორც მარკეტინგული სვლა ამისთვისაც იყო. აი არ ვიცი, აი თქვენ როგორ დაინახეთ? ხო, რა თქმა უნდა, როგორც მარკეტინგული სვლა, კიდევ ერთხელ ჩემს და ამორალურია, როცა 9 აპრილს იყენებს მსგავსი პოლიტიკური გზავნილისთვის, არ გონია ეს სწორი, იმიტომ რომ 9 აპრილი იყო უნიკალური მოვლენა, უნიკალური თარიღი ჩვენს უახლეს ისტორიაში, რომელსაც მართლა ერი გააერთიანა საერთო მოწინააღმდეგის წინააღმდეგ ერთის მხრივ და მეორეს მხრივ, რაც უფრო მთავარი არის საერთო ღირებულებების ირგვლივ. და ეხლა ამას რო იყენებ იმის სათქმელად, რომ 2012 წლის ოქტომბერში 9 აპრილი განმეორდა, იმიტომ რომ შენმა პოლიტიკურმა გუნდმა მოიგო არჩევნები, უბრალოდ მორალურად არ გონია გამართლებული, მაგრამ ეს მის სინდისე და მის მორალზე იყოს, ახლა მე ამის შეფასებელი ვერ ვიქნები, ხო? მაგრამ მთავარი პრობლემა და მთავარი არსი უბრალოდ აზრი რაც არის ამ წერილის უკან არის ორი რაღაცა ჩანს. ერთი ის რომ აი ეს თვითკმაყოფილება, რომელიც ივანიშვილის ახასიათებს და რომელიც ვრწმუნდებით, რაც უფრო დრო გადის, რომ კი არ უმცირდება პირიქით, ხარისხში არის და ეზრდება, რაც თქვენ ბრძანეთ ეხლა, რომ ყველაფერი არის კარგად,
რომ თუ რამე პრობლემა არის, ეს სხვების ბრალია და თურმე ქართულ მოცნებამ მაქსიმუმი გააკეთა. ამის დაწერა როგორ ენა როგორ მოუბრუნდა თუ კალამი თუ კლავიატურა რო ისე თქვა, რომ აი ამ პირობებში მაქსიმუმი გააკეთა ეკონომიკის კუთხით. არ ვიცი, ამას თვითონ ქართული ოცნების წარმომადგენლები აღიარებენ ხოლმე შიდა საუბრებში, რომ აი ვერა გვაქვს თქო კარგად საქმეობდა. ასე ამისი თქვა, რომ ყველაფერი კარგად არის და ამაზე უკეთესი არ შეგვიძლია გაუკეთებია ეკონომიკაში. არ ვიცი, სულად წარმოუდგენელი არის, ხო? მაგრამ ამასო თავი დავანებოთ. მეორე არის წინასაარჩევნო გზავნილი, ჩემი ღრმა რწმენით, იმიტომ რომ ეს არის ეხლა ქართულ ოცნებას აქვს ორი მნიშვნელოვანი არჩევნები, ორი გიმგაგებით რო არის რამდენიმე მერის არჩევანი ერთის მხრივ და მეორეს მხრივ არის საპარლამენტო არჩევნები გამოტოვებული მთაწმინდაზე და ეს გზავნილი არის ალბათ ის, რასაც იონაშვილი ამ კამპანიაში გამოიყენებს, რომ იცით რა შეიძლება რაღაც პრობლემები იყო, მაგრამ ნელა წინ ხო მივდივართ ნელა-ნელა და ახლა ყველაფერი ჩვენი ბრალი არ არის და ამიტომ მოგვეცით კიდე ერთი შანსი. ეს როგორც წესი, ეს გზავნილი არის ხოლმე გაკოტრებული ხელისუფლების გზავნილი, რომელიც ვერაფერ ახალს ვეღარ თავაზობს მოსახლეობას და სთავაზობს მოთმინებას. ასეთი გზავნილი ქონდა შევარდნაძის სტაბილურობიდან კეთილდღეობამდე რო იყო გახსოვთ ხო ცნობილი მანტრა თუ ცნობილი ლოზუნგი, იმიტომ რომ ვეღარ თავაზობდა ვერანაირ განვითარებას და ამბობდა რომ აი სტაბილურობაა ეხლა რაც გვჭირდება და აი შემდეგი იქნება კეთილდღეობა. დაახლოებით იგივე რეჟიმში ეხლა იონაშვილი და ეს არჩევნებიც ბუნებრივია მისთვის ხო წინა ხელისუფლებასაც იმით თქვენ შევარდნაძე ახსენეთ სააკაშვილის დროსაც იყო კეთილდღეობაზე და სხვადასხვა ტიპის ლოზუნგები, რომელიც ასულ ლოზუნგებს ხო რა თქმა უნდა უბრალოდ დიდი მადლობა. ჩემი აზრით ყველა ხელისუფლება ბოლო წელიწადში რო შედის თავის ერთმანეთს ემსგავსებია მმართველობის და იონაშვილი ხა ბოლო წელიწადში შევიდა, ბოლო წელიწადში რო შედის, აი მსგავსი ტიპის რიტორიკის გამოყენებას იწყებს, რომ ერთი შანსიც მომეც, იმიტომ რომ ვერაფერ ახალს ვეღარ თავაზობს. იგივე იყო ნამდვილად სააკაშვილის პირობებში, მაგრამ ძალიან მაგონებს პათოსით აი ამ შევარდნაძის ბოლო, ასე ვთქვათ, გაფართხალებას წინასაარჩევნო 2003 წლის წინ. გასაგებია. დიდი მადლობა, სერგი კაპანაძე იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამა გვაქვს ახლა ეთერში, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი სტუმარია დავით ჭიჭინაძე, პარლამენტის წევრი, ის წარსულში საპარლამენტო უმრავლესობას წარმოადგენდა. ბატონ დავით, მოგესალმებით. მადლობა რომ ჩვენ შეკითხვებს პასუხობთ. წერილზე თქვენთანაც ვისაუბრებთ, მაგრამ ვიდრე წერილზე ვისაუბრებთ, დღეს თქვენ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მიაწოდეთ საზოგადოებას. ეს არის კომუნიკაციის ფორმა, როგორ აგებინებდნენ უმრავლესობის წევრებს, რომელი კანონპროექტისთვის დაეჭირათ მხარი. მაყურებელს ვეთქვი, რომ დღეს ის კანონპროექტი, რომელიც ჩავარდა მესამე მოსმენით გამოცდების გაუქმების შესახებ, დღეს პარლამენტმა მიიღო, ასე რომ აი აქ პრობლემა აღმოფხრილია, მაგრამ მართალია თუ არა, რომ მწვანე და წითელ ვაშლებს გიგზავნიდნენ Facebook-ში იმის გასაგებინებლად კანონპროექტისთვის მომხრე მიგეჭირათ მხარი თუ მოწინააღმდეგე. ნუ იყო ეს დასაწყისში, როდესაც ახალი შეკრებილი იყო პარლამენტი, მწვანე და წითელი ღილაკების დანიშნულება იხსნებოდა, რომ რომელ კანონზე რო არ არეოდათ დეპუტატებს, შესაბამისად ჩატში მოდიოდა, რომ თუ მთავრობის მიერ ინიცირებული იყო, მწვანეზე რო უნდა მომხდარიყო, თუ ოპოზიციის მხრიდან იყო ინიცირებული, წითელზე უნდა მოსულიყო, უნდა მომხდარიყო დაჭირა და მოკლედ არევარ არ ყოფილიყო საკმაოდ ესეთი ინტენსიური კომუნიკაცია იყო ამ მიმართულებით, უმრავლესობის ჩატში მოდიოდა ყოველთვის. ანუ ესე ვთქვათ ვაშლებით იყო კომუნიკაცია. ეხლა აღარ იყენებენ ამ მეთოდს, როგორ ფიქრობთ? ხო, მაშინ არ ვიცი ეხლა არ ვიცი რას იყენებენ, მაგრამ ერთი რამე კი ნამდვილად იყო, მაშინ ბატონი სანდრო იყო ჯეჯელავა პიარის უფროსი, მოგიხსენებათ და ეთქობა ეს რაღაც სიმბოლურ დატვირთვას ატარებდა. ვაშლები უყვარდა. ჰქონდა ვაშლები შეტანილი და ეთქობა ჩვენ. და ჩვენ ჩატშიც ეთქობა ვაშლები, იმიტომ გაჩნდა. ხო, ანუ ეს ვთქვათ ეს გზავნილი იყო WhatsApp-ის ჩატში იგზავნებოდა? WhatsApp-ში დიახ, WhatsApp-ის ჩატში იგზავნებოდა, რომ ესე იგი ჩვენი კანონი იყო მთავრობის თუ მოკლედ ოპოზიციის. ხო, როგორ ჩანს დარეგულირება ხმის მიცემის. ისე ალბათ ვაშლები კარგად აღსაქმელი იყო, იმიტომ რომ ასეთი ტიპის გაუგებრობა ღილაკების ფერთან დაკავშირებით იმ დროს მე არ მახსოვს. თქვენ როგორ გახსოვთ?
მაშინ არ ხდებოდა და არა არც მე არ მახსოვს კი და მაშინ შესაბამისად უფრო ესე რომ ვთქვათ ორგანიზებული იყო ქართული ოცნება და უფრო მეტად გავდა პოლიტიკურ ძალას ვიდრე დღეს. დღეს ჩვენ რასაც უყურებთ ხო ხედავთ ელემენტარულ რაღაცებზე სულ პრობლემაა. სხდომის მოწევაც კი საკამათოდ და პრობლემურია, იმიტომ რომ მისი ლეგიტიმაცია არალეგიტიმაციის საკითხიც პრინციპში დგას, იმიტომ რომ უმრავლესობას დეპუტატებს არ მიგვიღია ვინც არა ვართ უმრავლესობაში გაწევრიანებული არანაირი შეტყობინება რომ დღეს ჩანიშნული იყო რიგგარეშე სესია. ეს რა ტიპის პრობლემაა? ბატონ დათო, დღეს ხდომაზეც საუბრობდით თქვენ რომ კომიტეტზე დასასწრებად იყავით მოსული და აღმოჩნდით საპარლამენტო სესიაზე. ეს რა ტიპის პრობლემას აჩვენებს? ნუ ახლა თქვენ წარმოიდგინეთ რამდენად უკვე არაორგანიზებულია თვლიან რომ მარტო უმრავლესობის დეპუტატები არიან დეპუტატები და კობახიძე უკვე პარლამენტსაც ისე მართავს რომ გონია რომ ეს ან უმრავლესობა უნდა იყოს და ამ პარლამენტში არ უნდა იყოს ან ოპოზიცია ან დამოუკიდებელი დეპუტატები. აბა მეტი ამას არაფერს აპარატის ხელმძღვანელი რას აკეთებს ახლა თუ უზრუნველყოფას არ ახდენს დეპუტატებისას ხო ინფორმაციის არ ჩვენ საპარლამენტო მეილებზე არ არის მოსული რომ რიგგარეშე ხდომა იყო და შესაბამისად არც აი პარლამენტ ჯირო გვაქვს სადაც მოდის ეს სხვადასხვა შეტყობინებები არც იმაზე არ არის მოსული და ახლა ქალბატონმა მარიამმა განაცხადა რომ 16-ში ეყრებოდა კენჭი მაგრამ როგორც ხედავთ კობახიძე როგორც ყოველთვის ტურისტულ მოგზაურობაში იმყოფება ის პარლამენტის თავმჯდომარეა ბატონ დავით და მას ვიზიტები აქვს აქედან გამომდინარე პარლამენტის თავმჯდომარეები ზოგადად დადიან ვიზიტებში თქვენ ტურისტულ მოგზაურობად აღიქვამთ მის ხო არა მე იმას გულისხმობ მე ხო ყოველკვირა არ შეიძლება სადღაც დადიოდი ადამიანი ესე არ არის იმიტომ რომ პარლამენტში არა ყველაფერი დაალაგებული როგორც ხედავთ ჯერ პარლამენტი უნდა დაალაგო შიგნით მოაწესრიგო ორგანიზაციული საკითხები თუნდაც იმიტომ რომ პოლიტიკურსეგ ადამიანი დიდი ხანია ვეღარ აწესრიგებს აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ ჯერჯობია აქ იყოს თორე არის ერთი კაი ცნობილი ქართული ფილმი იუმორი არის იმერული ესკიზები და გახსოვთ იქ არის ერთი რიტორიკული კითხვა რა სარგებლობა მოაქვს გასაგებია ბატონ დავით გაეცანით თუ არა წერილს იმ ადამიანის რომელიც თქვენი ლიდერიც იყო კარგა ხნის განმავლობაში და რა მოიკითხეთ მთავარი ამ წერილში მე სიმართლე გითხრათ ვერა აი ესეთი რომ რაღაცის მთქმელი იყოს ნამდვილად არაფერი არ წამიკითხია იმ წერილში რა არის ალბათ ყველაზე მეტი სინანული იმასთან დაკავშირებით რომ ისე არ მიდის ქვეყანაში სიტუაცია როგორც არის საჭირო ან ხალხს არ ესმის ისე როგორც უნდა გვესმოდეს აი ეს სინანული სად დაინახეთ პრობლემა ყოველთვის რატომღაც არა სინანული იმაში რომ ჩვენ თურმე ისე ვერ აღვიქვავთ გასაჭირს და იმას და რამდენი პროგრესი არის მე ამას გულისხმობ შესაბამისად ნუ ეს წერილში წერია პირდაპირ რომ ისე არ არის ვთქვათ როგორც ჩვენ სხვათა შორის ეს პათოსი ეკონომიკის მინისტრმაც გააჟღერა ერთხელ თავის მოხსენებაში სამწუხაროდ ზუსტად ის არის რომ ჩვენ ყოველთვის მოსახლეობას იმ პრეტენზიებს უყენებთ რომ ჩვენ აი როგორღაც განსაკუთრებულად შრომობთ მათი კეთილდღეობისთვის და ამას ვერასოდეს ვერ აფასებს მოსახლეობა ნუ არ შეიძლება 30 წელიწადი ჩვენ ამ რიტორიკით ვიცხოვროთ და ქვეყანა სულ უკან მიდის მაგის მაჩვენებელი იყო თუნდაც ელემენტარულად ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გამოსვლაც ხო როდესაც ის იძახის რომ 15%-დან 40%-მდე ავიდა ვალიანობა მოსახლეობის და როგორი დინამიკით იზრდებოდა და შესაბამისად ამან შეუწყო მოსახლეობის გაღატაკებას ხელი და თუ ერთ დასკვნაში ეს წერია რომ მოსახლეობა გაღატაკებულია და ამიტომ კრედიტები უნდა შევამციროთ ამიტომ მეორე წერილში არ უნდა ვიძახდეთ რომ მოქალაქეებს რაღაცა არ ესმით ჩვენს ადამიანებს და შესაბამისად ამიტომ ცრუ შეგრძნება აქვს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზე ადამიანებზე ხალხს აქვს საერთოდ თავისი სიბრძნე ყოველთვის რა განსაკუთრებით ეს ვერავინ ვერ ახსნა ეს ფენომენი როდესაც ბევრი ადამიანი ერთად იმყოფება იქ გაურკვეველი ძალები წარმოქმნიან იმ სიბრძნეს რომელსაც ვერავინ ვერ ერევა შესაბამისად რა და აქედან გამომდინარე ნურავინ ნუცდილობს ნურც ერთი პოლიტიკოსი რომ ხალხს მოახვიოს თავისი აზრი რეალობა შეუცვალოს ვირტუალურობით ბატონ დავით წერილ მე რამდენიმე სტუმართან ვახსენე მისი ვიდეო მიმართვა მეორე ტურის წინ სადაც ის ხელისუფლების ხარვეზებზე პრობლემებზე საუბრობდა და ითხოვდა ერთწლიან ვადას ამ ხარვეზების გამოსასწორებლად რომ პერსონალურად ჩაერთვებოდა მათ გამოსწორებაში
აი ამ მიმართვასა და ამ წერილს შორის მე კავშირი ვერ დავინახე. იქნებ თქვენ დაინახეთ და აგვიხსნათ თქვენ როგორ დაინახეთ. ანუ რატომ ისეთი თვითკრიტიკული მიმართვა და დღეს წერილი, სადაც მხოლოდ წარმატებებზეა საუბარი. დიახ, ალბათ ვიღაცა მრჩეველი ყავს ისეთი, რომ პიარის კუთხით ესე ვთქვათ და ალბათ ეუბნება, რომ იმან ცუდად იმოქმედა. საერთოდ ზოგადად ძალიან ცუდია, როდესაც ჩვენ პიარულად ვდგებით პრობლემებს და არა რეალურად. აქედან გამომდინარე, ის რაც პირველი ტურის მერე იყო, ის იყო რეალობა და ის რაც დღეს წავიკითხე წერილში, ეს არის უფრო სურვილი, რომ იყოს ესე, მაგრამ სინამდვილეში ესე არ არის, ხო, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და საკმაოდ ძიმე სიტუაციაა ქვეყანაში. მე არ დავმალავ და მაგ ნაწილში, რასაც ეროვნული ბანკი იძახის, ვეთანხმები, ჭარბვალიანობა იმდენად დიდია ქვეყანაში, რომ უბრალოდ ელემენტარულად ეხა მე არც მე მაჟორიტარი ვარ და ძველი თბილისის წარმომადგენელი ვარ. 50-100 ლარის პრობლემა გაუხდა ხალხს. ხელფასამდე მიტანის, სესხების, აი ისეთი რთული პრობლემები შეიქმნა ქვეყანაში, რომ მე არ ვიცი ეხა ესეთი ოპტიმისტური განცხადებები და ესეთი ოპტიმისტური განწყობა, რომ ქვეყანაში თურმე ყველაფერი კარგად არის და ჩვენ ამას ვერ ვაფასებთ. მე ვფიქრობ ესეც იმ ვიღაც შემოქმედის ნაწილია და ალბათ რა ვიცი, საერთოდ საკითხავია თვითონ ბიზნესმენში საკითხული აქვს კი თავის წერილი. ესეც ალბათ რატომ ფიქრობთ, რომ ის მისი დაწერილი არ არის? მას სანამ ჯერ კიდევ გუნდი ეყოლებოდა თავისი, ის წერილები შემოვიდა ქართულ პოლიტიკაში, ასე რომ ეს გამოცდილება აქვს, ნამდვილად მასთან ასოცირდება წერილებით ურთიერთობა. აქედან გამომდინარე, თქვენ შეიძლება ფიქრობთ, რომ ეს არ არის მისი წერილი. შესაძლოა სტილით და მე ვფიქრობ, რომ როგორც აი პოლიცსაბჭოს წერილები და ისინი რაც იწერება ხოლმე, ზოგადად პათოსი ერთნაირია თუ დააკვირდებით, აი ხელწერა იგრძნობა ერთი და იგივე ხელწერაა და შეგიძლიათ ეხა ვინც მეტნაკლებად ცოტა დაკვირვებულია, შეუძლია ნახოს, რომ სტილი ერთია რა და ეხა პოლიცსაბჭოს არ მგონია ბატონი ივანიშვილი უწერდეს წერილებს რა. თქვენ იცით, ვის შეიძლებოდა დაეწერა ეს წერილი? ალბათ ძირითადი ისინი არ ვიცი ეხა მე ნაკლებად უბრალოდ ძირითადი მიმართულებები ალბათ შეთანხმებული იქნება. ხო, რა თქმა უნდა, მისი ხელმოწერა აქვს წერილს, ეს ნიშნავს, რომ მას ახმოვანებს ეს წერილი. უბრალოდ ალბათ მეტისმეტად გადამეტებული აქვს, ვიღაცას უნდა რომ მეტისმეტად უკეთესად წარმოადგინოს. და არ მგონია რომ თვითონაც არ იყოს ანუ ის ავტორიც არის წერილის და ადრესატიც? ბატონ დავით, ანუ ივანიშვილი წერილის ავტორიც არის და ადრესატიც, ვიღაც უწერს გადაჭარბებით რაღაც კარგ რამეებს თითქოს ხდება ქვეყანაში, რომ ამით აამოსკიდეთ ასე. ხო, ზოგადად ეხა, იმიტომ რომ ჩვენ თუ დავაკვირდებით, ჩვენ თუ დავაკვირდებით ეხა მის გამოსვლებს, მის განცხადებებს, თუნდაც კვლევების შედეგებს, როგორც მისი გუნდი აკეთებს ხოლმე კვლევებს, ჩვენ ვხედავთ, რომ იქ მეტისმეტად ყველაფერი გადაჭარბებულია, რეალობას მოკლებულია, მოდით ესე რომ ვთქვათ. საინტერესო სიუჟეტი გადიოდა გუშინ, როგორ იყო ადგილობრივი არჩევნების მერის გამარჯვება პირველივე ტურში, მერე პრეზიდენტის გამარჯვება. ჩვენ ვხედავთ, რომ აბსოლუტურად მაქსიმალურად ცდილობენ მაამებლური პოლიტიკა გაატარონ, სიმართლე არ უთხრან. უბრალოდ აბსოლუტურად ქართული ოცნების აი ეს ჯგუფი, რომელსაც პრინციპში ალბათ განსაკუთრებული უფლება გააჩნია მის ინფორმირებულობაზე, არეუნება იმ რეალობას, რომელიც არსებობს ქვეყანაში. თუნდაც ის, რომ მას ჭარბი ხარდაჭერა აქვს, ჭარბი რეიტინგი აქვს, ხო, შეიცვალა ყველაფერი, იმიტომ რომ არ შეიძლება ვინც ამას ესე გეგმავს, რა თქმა უნდა, ის შეცდომას უშვებს. ის რომ მეორე ტურში გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ, ეს არ არის ქართული ოცნების ხარდაჭერა. ეს არის უბრალოდ ხალხის მიერ ვალის დაბრუნება ამ ადამიანის მიმართ, იმიტომ რომ 2012 წელს ეს ადამიანი დაუდგა ჩვენს მოსახლეობას მაგრამ არის როგორც იტყვიან ვალის დაბრუნების ჩვენ არ პატიოსანი ხალხი ვართ, პატიოსანიერი ვართ და არავის ვალს არ ვიტოვებთ და აქედან გამომდინარე ნებისმიერ ადამიანს თუ რაღაცა დადებითი როლი მიუძღვის ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად დაუბრუნოთ სიკეთით ეს ყველაფერი და 2018 წლის არჩევნები ეს იყო, მაგრამ დღეს უკვე 2019 წელია, შუალედური არჩევნებია და საკმაოდ ძიმე სიტუაციაა. მე იქიდან გამომდინარე თუნდაც მთაწმინდის რაიონში
კანდიდატის ვერ მოძებნა, ხან ბურჭულაძის პარტიაში იყო ბატონი ლადო, ხან ლეიბორისტებში იყო, ხან მოქალაქეთა კავშირში იყო. ნუ საკმაოდ ეთქობა თანამდებობის და სტატუსის მაძიებელ ადამიანებს ეძებენ და არა იმ ადამიანებს, ვინც მათთან იდეით და პრინციპით დგას. რა აქედან გამომდინარე, ესეც უკვე აჩვენებს, რომ ქართულ ოცნებას არ ულხის, იმიტომ რომ იდეურად მისი მხარდამჭერები ამ ქვეყანაში პრაქტიკულად აღარ არიან. გასაგებია, თქვენ აპირებთ თუ არა სამომავლოდ თქვენს გეგმებზეც რომ ვთქვათ ძალიან მოკლედ იმ პოლიტიკურ ჯგუფში გაწევრიანებას, რომელიც დიდი ალბათობით ეკაბესელიას გარშემო შეიქმნება. ანუ რა სტატუსით რჩებით პარლამენტში? მე დამოუკიდებელი სტატუსით რჩები, ახლა ჭიათურაში წარვადგენ დამოუკიდებელ დეპუტატს, დამოუკიდებელ მერობის კანდიდატს, დაუჭერ მას ხარს და შევეცდებით უბრალოდ მოვსინჯოთ ჩვენი ძალა და ვნახოთ რა მხარდაჭერა გვექნება მოსახლეობაში. ყოველ შემთხვევაში იმას მაინც გავაგებიებთ ადამიანებს, რომ ჩვენ მათ ზესტაფონელებად არ ვთვლით და ვიცით, რომ ჭიათურლები არიან და ამ ქვეყნის თავის დროზე ერთ-ერთი დიდი ეკონომიკის შემოქმედები იყვნენ საბჭოთა პერიოდში, იმიტომ რომ თვითონ ჭიათურის მარგანეცი შეიძლება უნებლიე პროდუქტია და შეცდომა იყო თავაკვაძის, თქვენ ამას მიანიშნებთ? რა არის იცით, პასუხისგებლობა არის ყველაზე მთავარი. შენ როდესაც ესეთი შეცდომა მოგდის, ესე იგი იქ სადაც ჩადიხარ, ვალის მოხდის მიზნით ჩადიხარ და არა შინაარსობრივად და არა იდეურად. იმიტომ რომ როგორ შეიძლება შენ ჩახვიდე ის პრობლემები, რომელიც ამიტომ არის, რომ ჩამორბენით და ჩამოტარებით რო აქვს ყველაფერი. მე კი არ ხუმრობ, აი ჩამოირბინეს, ჩამოატარეს, პრეზენტაციები გააკეთეს მერობის კანდიდატების. აქ მინისტრები ჩამოგვიტარეს, აღარ გავიმეორებ უბრალოდ, მაგრამ ხო ხვდებით არა, საფუძვლიანად შინაარსობრივად აღარაფერს აღარ სწავლობენ ამ ქვეყანაში. ყველაფერი გახდა ზერელე და ეთყობა კიდევაც. ზერელე მართლობა, ზერელე დამოკიდებულება საკუთარი მოვალეობის მიმართ. ეს ყველაფერი უკვე ჩანს და მე ვფიქრობ, მოსახლეობაც ამას ყველაზე კარგად ხედავს და ყველაზე კარგად ამჩნევს, იმიტომ რომ ხელისუფლებიდან აღარ იგრძნობა წერილით ზერელე იყო ბატონო ძალისხმევა, რომელიც ყველაფერი ზერელე იყო მე თუ მკითხავთ, იქიდან გამომდინარე, რომ არ შეესაბამება იმ რეალობას. და რეალურად პრინციპში ხალხი კარგი. თქვით დაასრულეთ. კარგი, დახვამდის, დიდი მადლობა. დაასრულეთ ბატონო. არაფერი, უბრალოდ ის ხალხი, რომელიც მე ვფიქრობ, მართლა იმ 90-იანების დასაწყისში ის, ვინც ქართული დამოუკიდებლობის აი ამ იდეისთვის იბრძოდა, ის ადამიანები ყველა დანარჩენი ხელისუფლების მიერ ძალისხმევა არ იყო დაკლებული, რომ ეს ადამიანები პოლიტიკას ჩამოშორებოდნენ და მათი გარკვეულწილად მეორე პლანზე გადაწევა მომხდარიყო და დღეს ქვეყანაში ისინი დომინირებენ, ვისაც არავით არის შეხება არ ჰქონდათ 89 წლის, არც 9 აპრილთან და არც 91 წლის 9 აპრილთან. გასაგებია, დიდი მადლობა. დავით ჭიჭინაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღის ამბები დასრულებულია. თქვენ საღამოს გელოდებათ ვახოსანაიას ხალხის პოლიტიკა, ჩვენ კი ხვალ 2-ზე და 4-ზე შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.